ეთერშია ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა განაგზობს საღამო მშვიდობისა. რა წერია წერილში, რომელიც თამარ ბაჩალეიშვილის ავტომობილში აღმოაჩინეს და რომლითაც გოგონამ ოჯახს მიმართა. ბუტა რობაქიძის ოჯახი ირაკლი ოქრუაშვილის გასამართლებას ითხოვს. სამწუთებში სასამართლოში მოკლული რობაქიძის მამა იკითხება. ხუთი დღის წინ გაუჩინარებული გოგონას თამარ ბაჩალეიშვილის ცხედარი დღეს თეთრი წყაროს ტყეში იპოვეს. ამ წუთებში ცნობილი გახდა გოგონას მიერ ოჯახისათვის დატოვებული წერილის შინაარსი, რომელიც მის ავტომობილში აღმოაჩინეს. წერილის შინაარს საინფორმაციო სააგენტო პრაიმტაიმი ავრცელებს. ანაბარზე თანხაა, გამოიყენეთ, წერს გოგონა მშობლებისათვის დატოვებულ წერილში. Am დროისათვის კი ექსპერტ კრიმინალისტები გარდაცვლილის ავტომობილში მუშაობას განაგრძობენ. ცხედარი ბაჩალეიშვილის კუთვნილი მანქანიდან რამდენიმე საათის წინ ამოიყვანეს და სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროში გადაასვენეს. შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა ოჯახიც, რომელიც მომხდარის ვერსიად მკვლელობას განიხილავს და საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტის მარიამ ჯიშკარიანის ჩართვის აუცილებლობაზე საუბრობს. ადვოკატის თქმით კი პირველად ინფორმაციით გოგონა რამდენიმე დღის გარდაცვლილია. აქვს თუ არა ცხედარს რაიმე სახის დაზიანება ოჯახის ინტერესების დამცველს ამ შეკითხვაზე ამ ეტაპზე პასუხის გაცემა უჭირს. დეტალურად ჩემი სტანდარტებით ხდება იმ ნიუტების ადგილმდებარეობის ყველა იმ კვალის ამოღება, დალუქვა იმ წამლების, რაც იქნა ამოღებული. ვერსიები ახლა მეც გამაჩნია, ბევრი კითხვის ნიშანი მაქვს. ფსიქოტროპული არანაირი პრეპარატები არ არის, არის დასახელებები, ახლა მე არ ვიცი, მაგას ექსპერტები მეტყვი იტყვიან რა პრეპარატებს განეკუთვნება, მაგრამ ფსიქოტროპული ნამდვილად არ არის. მაგას ექსპერტები იტყვიან, რისგან იყო გამოწვეული გარდაცვალება. Და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა ცოტა დრო მჭირდება, რომ უფრო მეტად ყველაფერზე პასუხი იყოს გაცემული. დაზიანებები ესე ვერ დავინახეთ, ვერ დავინახავ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ დროს აქვს მნიშვნელობა, როდის არის ადამიანი გარდაცვლილი, რამდენი ხანი იმყოფებოდა გარდაცვლილ მდგომარეობაში. შეიძლება რაღაცა დახმარებოდი, შეიძლება რამე პრობლემა ჰქონდა, არ მეუბნებოდა და ზუსტად აი ჩაითრია მაქსიმუმ. კიდევ ექსპერტიზაში. აი მაგ პრობლემამ ჩაითრია ბავშვი ჩვენი, რა ვსიო. ეგ სამსახურიდან მოდის ეს ამბავი. რატო გახდა საჭირო დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩართვა? იმიტომ საჭიროა საეჭვო რაღაცები ჩაანსა და აი წასული დღეები ბავშვი უხასიათოდი იყო, რა ვიცი. სამსახურთან დაკავშირებული. აქ თავისით ბავშვი არ მოვიდო და გამორიცხულია. ხუთი ყოლელობის ვერსიას სახალხო განის გავს არ გამიგია რომ შეყვი შეიძლება ვიღაცა აი პროსტო იმაშვებოდა რა ვიღაცა ტიპი მა ყრახაბული ვიღაცა აწუხებდა ბავშსა და არ ეშვებოდა რა ვინ იყო ეს არ ვიცი. ამ წუთებში კომპანია ზექში, სადაც გოგონა პროგრამისტად მუშაობდა, საგამოძიებო მოქმედებები ტარდება. გამოძიება ყველა კომპიუტერის ამოღებას და შესწავლას აპირებს. პარალელურად კომპანია ზექის დირექტორი აცხადებს, რომ გარდაცვლილ თამარ ბაჩალეიშვილის სამსახურში არანაირი პრობლემა არ ქონია. როგორც თამარ კობერიძე ამბობს, გოგონა მადგუნს 2017 წელს შეუერთდა, როგორც სტაჟორი და მას შემდეგ დაწინაურდა კიდეც. დირექტორის განმარტებით ბაჩალეიშვილმა კომპანიის ხელმძღვანელობას წინაკვირა შეატყობინა, რომ სამსახურიდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო, რადგან ბოლო წლის მანძილზე რამდენიმეჯერ ჰქონდა გაჟღერებული, რომ მისთვის თან სწავლა და თან ორ სამსახურში მუშაობა საკმაოდ რთული იყო. რაც შეეხება ბაჩალეიშვილის მეორე სამსახურს, არსებული ინფორმაციით ზეგის პარალელურად ის ავსტრიულ კომპანიაშიც იყო დასაქმებული, რომელიც პროგრამულ უზრუნველყოფაზე მუშაობს, თუმცა კომპანია საქართველოში ოფისი არ აქვს. ოფისში არსებული კომპიუტერების ამოღებას ვახდენთ ამ ეტაპზე. იყო პროგრამისტი, რიგითი პროგრამისტი, რომელიც მუშაობდა back-end development-ზე, outsourcing კომპანია ვარ. ძალიან შეწუხებულები ვართ და მართლა ვერ ხვდებით რა მოხდა. ოფისში პანდემიის მერე არავინ არ დავდივართ. მე მოვდივარ ხოლმე რომ შევამოწმო. ძალიან მორიდებული, ძალიან კარგი გოგო იყო, რომელიც არანაირ პრობლემაში და კონფლიქტში არავისთან არ იყო. საეჭვო არაფერი არ შემინიშნავს, სამსახურიდან ვიცოდი რომ შეიძლება წასულიყო, იმიტომ რომ ბოლო წლის მანძილზე ბერჯერ გაშღერებული ეს რომ ორ სამსახურში მუშაობ, თან სწავლობ. შესაბამისად, ჩემთვის სიურპრიზი რომ მომწევ, ეს გავიგე რომ მიდიოდა არანაირად არ იყო. არანაირი კავშირი არ გვაქვს არავის მაგ ტერიტორიასთან. პოლიციასთან რომ ვიყავი ჩასული, პირველად ვიყავი მე თვითონაც. ჩვენ თანამშრომლობთ პოლიციასთან, ყველაფერი ციან, ყველაფერს ვაწყვით, რაც შეგვიძლია მაქსიმალურად. ხიარული მუსულ მომყიმარი, ანუ რუს კარხასიაზე ძირითადად ამ ჩვენ არაფერი არ შეგვიჩნევია კონფლიქტის გასაც არაფერი არ ყოფილა სამსახურში ჩაოლებული და დაახლოებით ერთი წლის წინ განაჟღერა რომ
სწავლას და მუშაობას ერთად ვერ ახამებდა. მე თქვა რომ მეორე სამსახურშიც მუშაობდა. ჯერ ვერ გავიკეთე ოღონდ საათს. სამსახურიდან წასვლამდე 3 თვე დაახლოებით არ გვინახსი, იმიტომ რომ ყველანი დისტანციურად მუშაობ. და 18 წლის ფეხბურთელის გარდაცვალების საქმე გიორგი შაქარაშვილის საქმის ფარგლებში დანიშნულ ექსპერტიზებთან დაკავშირებით ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიურო განცხადებას აგვცელებს. Როგორც ტექსშია მითითებული, ვინაიდან სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის გარკვეული დეტალები სხვადასხვა პირის მიერ არა ერთგვაროვნად იქნა ინტერპრეტირებული და საზოგადოებაში გააჩინა შეკითხვები, ბიურო ექსპერტიზის დასკვნის შესახებ განმარტებებს აკეთებს. Როგორც განცხადებაში ანათქვამი, ექსპერტიზის მიერ გვამის დათვალიერებისას ოქმში მითითებული გარემოება, გვამური გაშეშება გამოხატული ჰქონდა ყველა ჯგუფის კუნთებში, არ წარმოადგენს მექანიკურ შეცდომას, ასევე არ ეწინააღმდეგება დასკვნაში მითითებულ გიორგი შაქარაშვილის სიკვდილის ხანდაზმულობას და დასკვნით დადგენილ სხვა გარემოებებს. ბიურო მოუწოდებს ყველას თავი შეიკავონ არასუსტი ინფორმაციის გავრცელებისაგან. შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმში მითითებული გარემოება იმის თაობაზე, რომ გიორგი შაქარაშვილის ცხედარს გვამური გაშეშება გამოხატული ჰქონდა ყველა ჯგუფის კუნთებში, არ წარმოადგენს მექანიკურ შეცდომას და არ ეწინააღმდეგება დასკვნაში მითითებულ გიორგი შაქარაშვილის სიკვდილის ხანდაზმულობას და დასკვნით დადგენილ სხვა გარემოებებს. კერძოდ, მისი აღმოჩენის ადგილზე ექსპერტის მიერ ჩატარდა გვამის გარეგნული დათვალიერება. შეფასებული იქნა სხეულზე არსებული სიკვდილის შემდგომ გომიცვლილება, კერძოდ გვამური გაშეშება და დადგინდა რომ გვამური გაშეშება გამოხატული იყო სხეულის ყველა ჯგუფის კუნთებში. შემდგომ ჩატარდა გვამის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომლის ფარგლებში ხელმეორედ იქნა შეფასებული გიორგი შაქარაშვილის სხეულზე არსებული სიკვდილის შემდგომიცვლილება. კერძოდ გვამური გაშეშება და დადგინდა რომ გვამური გაშეშება ექსპერტიზის ჩატარების მომენტში უკვე მოხსნილი იყო. საჭიროდ ჩავთვალეთ წარმოგიდგინოთ სასამართლო სამედიცინო სახელმძღვანელობაში ამ საკითხთან დაკავშირებული განმარტებები. ციტატა: გაშეშება უმაღლეს დონეს 24 საათის განმავლობაში აღწევს. შემდეგ იწყება თანდათანობით კუნთების მოდუნება და გაშეშება იხსნება 2-3 დღის შემდეგ. გვამის გაშეშება მჭიდროდ არის დაკავშირებული მრავალ შინაგან და გარეგან ფაქტორთან. ცივ გარემოში გაშეშება გვიან ვითარდება და დიდხანს ძლებს, რამდენიმე დღეს და კვირასაც კი. გვამში აუტოლიზური პროცესები და ალპობა სწრაფად იწვევს გაშეშების მოხსნას, რასაც ადგილი აქვს მაღალ ტემპერატურაზე გვამის ყოფნისას. ამ წუთებში ბუტა რობაქიძის საქმეზე სასამართლოში სოსო რობაქიძე იკითხება, რომელიც აცხადებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილი ამ საქმის გამო ციხეში აუცილებლად წავა. მოკლული რობაქიძის მამის განცხადებით, სწორედ ირაკლი ოქრუაშვილის და ზურაბადაიშვილის ბრძანების საფუძველზე გაყალბდა მტკიცებულებები და მოხდა 19 წლის ახალგაზრდების ბოროტ მოქმედებად გამოცხადება. დღევანდელ პროცესს ოქრუაშვილი არ ესწრება, მასთან ერთად სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში ზურაბადაიშვილია ბრალდებული. Და სასამართლოს ხდომის დეტალებით ნინო არღვლიანი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. ნინო, სოსო რობაქიძე დღეს ირაკლი ოქრუაშვილისა და ზურაბ ადეიშვილის წინააღმდეგ წარდგენილ ბრალთან დაკავშირებით დაიკითხა, რომელიც სწორედ ბუტა რობაქიძის მკვლელობის საქმეს უკავშირდება და სოსო რობაქიძემ სასამართლო პროცესზე დეტალურად გაიხსენა 2004 წლის მოვლენები და კიდევ ერთხელ თქვა, რომ უშუალოდ ირაკლი ოქრუაშვილისა და ზურაბ ადეიშვილის ყოფილი მაღალჩინოსნების ჩართულობით და მონაწილეობით გაყალბდა საქმის მასალები და ასევე საზოგადოებრივი სწორედ მათი დავალებით მიეწოდა ამ ამბის სულ სხვა ვერსია, რომ დაკავებული 19 წლის ბიჭები, ასევე მოკლული ბუტა რობაქიძე საზოგადოებისთვის საშიშები იყვნენ. სოსო რობაქიძე ამბობს იმასაც, რომ მისი მთავარი მიზანი 15 წლით ციხეში გაშვება ვინმესი არ არის. მისი მთავარი ამოცანაა დანაშაულის აღიარება, თუმცა ირაკლი ოქრუაშვილის შემთხვევაში აღიარება მისთვის საკმარისი არ იქნება, ვინაიდან რობაქიძის განცხადებით ირაკლი ოქრუაშვილი შულმა ჩადენილი დანაშაულისთვის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში უნდა მოიხადოს. მათ დანაშაული თავიდანვე იკვეთება. აი, როდესაც 23 ნოემბერს 24-ის გამთენიისას მოკლეს ბუტა, სადღაც უკვე იკვეთება იმ წუთში, როგორც კი 5 წუთში დაიწყო გამოძიება ადეიშვილის, ოქრუაშვილის. კონკრეტულად რა დანაშაულია? გაყალბება იარაღის ჩადების ბრძანება,
ასე შემდეგ და ასე შემდეგ შვილი ბანტიდან გამომიცხადეს. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა 10 და 15 წელი ჩაჯდება ადამიანი თუ არა. ჩემთვის აქვს მნიშვნელობა რომ აღიაროს ნებისმიერი დანაშაული. თუმცა ოქროაშვილს ამაში არ დავინდობ, არანაირი არაფერი ექნება და მოიხდის წუთიწუთზე ციხეს. თავად ირაკლი ოქროაშვილი დღევანდელ სასამართლო პროცესს არ ესწრებოდა. მისი ადვოკატი კი ამბობს, რომ ოქროაშვილის წინააღმდეგ ეს საქმე პოლიტიკურ დევნას უკავშირდება. მამუკა ჭაბაშვილის ამ განცხადებას დღეს სამართლებრივად უპასუხა საქმის პროკურორმა, რომელმაც განაცხადა, რომ საქმეში არსებობს მოწმეების ჩვენებები და არსებობს მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებს, რომ თავის დროზე საქმე გაყალბდა და ცხრა იმისთვის, რომ პოლიციის იმიჯი შენარჩუნებულიყო. 19 წლის ბიჭებს დაზდეს ბრალი, პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევაში ჩაუდეს იარაღი და საბრძოლო მასალები და მაყურებელმა იცის, რომ ამ შემთხვევას ერთხერპლა ბუტა რობაქიძე. პროკურორი ამბობს, რომ ირაკლი ოქრუაშვილსაც და ზურაბ ადეიშვილსაც ბრალს საგამოძიებო უწყება და მთავარი მბრალდებელი პროკურატურა სწორედ სასამართლოში დაუმტკიცებს. ამ საქმეს რომ პოლიტიკური კონტექსტი ახლავს, ეს დაადასტურეს საკმაოდ კვალიფიციურმა ადამიანებმა და ორგანიზაციებმა. ის რომ პოლიტიკურად იდევნება ამ საქმეში, ამ საქმის დეტალებში ჩანს ირაკლი ოქრუაშვილი, რომ პოლიტიკურად იდევნება და მიუხედავად იმისა, რა სიხშირით, რა ტენდენციურობით, რა ინტენსივობით წარიმართება საქმის განხილვა, ჩვენ მივიღებთ საქმეში მონაწილეობას. ბუტა რობაქიძის საქმეზე ირაკლი ოქრუაშვილს და ზურაბ ადეიშვილს ბრალდებათ სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. 2004 წლის ნოემბერში, როდესაც ეს ტრაგედია მოხდა, ირაკლი ოქრუაშვილმა, იმდროინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გასცა დავალება იმისათვის, რომ გადაერჩინათ საპატრულო პოლიციის იმიჯი და ამ ფაქტისათვის მიეცათ შეიარაღებულ დაჯგუფების მიერ პოლიციელებს და თავდასხმის სახე. შედეგად ესეც მოხდა. ავტომობილში მსხვილი პირებისათვის მოხდა იარაღის და საბრძოლო მასალის ჩადება, ასევე მტკიცებულებების გაყალბება და პირები უკანონოდ იქნა მისამული სისხლის პასუხისგებაში, ხოლო გარდაცვლილი ბუტა რობაქიძე გამოაცხადეს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრად. 2004 წელს ჩატარებული სპეცოპერაციის დროს ბუტა რობაქიძესთან ერთად მისი მეგობრები ხუთი პირი იმყოფებოდა. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ერთ-ერთი მათგანი ჩავწერეთ, ბუტა რობაქიძის მეგობარი, რომელიც უშუალოდ სპეცოპერაციის დროს იმყოფებოდა წერეთლის გამზირზე და რომელმაც პირველად აღმოაჩინა, რომ სამართალდამცველებმა რობაქიძე მოკლეს. ამ ინტერვიუს მაყურებელი ზუსტად 8 საათზე მთავარ გამოშვებაში ნახავს. საკმაოდ საინტერესო და ემოციურია ეს ინტერვიუ. რესპონდენტმა ჩვენთან 16 წლიანი დუმილი დაარღვია. დიდი მადლობა ნინა, დაელოდეთ ნინო არღვლიანის რეპორტაჟს დღის მთავარ გამოშვებაში 8 საათზე. სასამართლოს ხდომის დაწყებამდე ბრიფინგი გამართა რობაქიძის დედამ იამეტრებელმა. მან ოქრუაშვილის გასამართლება კიდევ ერთხელ მოითხოვა და განაცხადა, რომ ამჯერად შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს პოლიტიკურ დევნაზე საუბარი არ გამოვა, რადგან ის რობაქიძის მკვლელობის საქმეში მიხელ სააკაშვილთან ერთად მთავარი მოქმედი პირია. როგორც იამეტრებელი ამბობს, იმისთვის, რომ ყოფილ მაღალჩინოსნებს პატრულის იმიჯი გადაერჩინათ, 19 წლის ბიჭებს აბსურდული ბრალი წაუყენეს და ბუტა რობაქიძის მოკვლის შემდეგ საკუთარი ვერსიის გასამყარებლად დაკავებულებს იარაღი ჩაუდეს. პოლიტიზირება უნდათ და არ გამოუვათ ეს პოლიტიზირება. პირველივე დღიდან ვამბობდი, რომ ოქროაშვილი იყო ამ საქმეში. სულ ამას გავიძახოდი და ეს ახლა არ დამიწყია და კიდევ ვიმეორებ, დიდი იმედი მქონდა, რომ ის რო ჩამოვიდოდა საქართველოში, სიმართლეს იტყოდა. მაგრამ მან სიმართლე კი არა, სააკაშვილთან მეგობრობა არჩია ისევ და შერიგება. ასევე გაისტუმრეს სანდროც და სანდროს შემდეგ უკვე მართლაც მადლობთ ბატონ პატარკაციშვილს, იმ მადლიერ ადამიანს და იმ ზღაპრულ პიროვნებას. მან გამოაშკარავა იმ ვიდეო მასალებით, რაც გაუკეთეს სანდროს. ამერიკის კონგრესში საქართველოს მიმართ სანქციებზე საუბარი არაზრდოს გამართულა. ქრონიკის ექსკლუზიური ინტერვიუ ადამ კიზინგერთან და შეფასებები საქართველოს პარლამენტში. როგორც იცით, რესპუბლიკელმა კონგრესმენმა 2021 წლის საბიუჯეტო კანონპროექტში არსებული ჩანაწერი ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტთან განმარტა და აღნიშნა, რომ ეს არ არის სანქცია. ცხადია, კიზინგერის განცხადებას პოლიტიკოსების მხრიდან შეფასებები მოყვა, რომელთა შინაარსაც გაგვაცნობს ჩვენი ჟურნალისტი სოფო ბერიძე. ახლა ის შემოგვიერთება ჩვენ პირდაპირ ეთერში. გისმენთ, სოფო.
ინო, ადამ კინზინგერის ინტერვიუთვის საგარეო საქმეთა მინისტრისთვის დასრულდა ოპოზიციის სპეკულაციები, რომელიც თავის მხრივ შტატების ფინანსურ დახმარებას უკავშირდებოდა. ქვეყნის პირველი დიპლომატი ამბობს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ოპონენტებს ჰქონდათ მცდელობა, რომ შიდა პოლიტიკაში შემოეყვანათ ამერიკის შეერთებული შტატები, საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და შემოედანათ შიდა ფაქტორი საარჩევნო თემებში. მუდმივად ბოლო პერიოდის განმავლობაში გვესმოდა სხვადასხვა სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ იქ თითქოს საუბარია რაიმე სანქციებზე. მე მგონი კონგრესმენ კინსინგერმა კიდევ ერთხელ წერტილი დაუსვა ამ სპეკულაციებს, იქ არანაირ სანქციებზე საუბარი არ არის. შიდა პოლიტიკურ პროცესებში ამერიკის შემოყვანის მცდელობასთან ჰქონდა საქმე იმისთვის, რომ გარე ფაქტორის გაჩენა მოხდეს ამ წინა საარჩევნო პერიოდში. ეს არის ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული დღის წესრიგის მცდელობა, რომ წარმოაჩინოს თითქოს ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ზიანდება. ასეთ შეფასებებს აკეთებენ ქართულ ოცნებაში ადამ კინზინგერის ინტერვიუს შემდეგ. მართული პარტიის წევრები ხასი იმას უსვამენ, რომ ამერიკელმა კონგრესმენმა პირდაპირ დაადასტურა, რომ საქართველოსთან მიმართებაში კონგრესში არანაირ სანქციებზე მსჯელობა არ ყოფილა. იმას, რაც პირდაპირ და გარკვევით თქვა ვაშინგტონიდან ადამ კინზინგერმა, მაინც დრამატულად თარგმნიან საქართველოში ოპოზიციის წარმომადგენლები. ისინი ისევ ამტკიცებენ, რომ შტატების მხრიდან რაიმე წინაპირობაზე საუბარი პირდაპირ ნიშნავს სანქციებს. როდესაც გეუბნებიან, რომ ამ ფულს გამოიყენებ მაშინ, თუ გააკეთებ ამას, ამას და ამას, თუ იქნება სამართლიანი სასამართლო, დემოკრატიული არჩევნები, შეწყდება პოლიტიკური დევნა, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება გაყინული, ეს არის სანქცია. სამწუხაროდ საქართველო მივიდა იმ უბედურებამდე, რომ ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი საქართველო, უკრაინის და მოლდოვისგან განსხვავებით, ჩვენ კიდევ უფრო წინ ვიყავით. მათგან განსხვავებით ჩვენ წინაპირობები გვაქვს, დიახ, სანქციები გვაქვს, ეს ჩემთვის სანქციაა. კონგრესმენმა ძალიან კაფეოთ აღნიშნა, რომ არანაირ სანქციებზე საერთოდ საუბარი არ ყოფილა. ეს არის ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული პოლიტიკური დღისასრიგით გამპირობებული სურვილი დააზიანოს და გაუარესებულად წარმოაჩინოს ქართულ-ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობა, რა თქმა უნდა, და ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითი არის, ნათელი მაგალითი, როდესაც ისინი ცდილობენ როგორც პრობლემა და როგორც სტრატეგიული პარტნიორობის რღვევა ასე წარუდგინონ საზოგადოებას, მხოლოდ პროექტის დონეზე არსებული ჩანაწერი, რომელიც საერთოდ არ ნიშნავს სანქციებს. კინზინგერამდე ჩვენც არაერთხელ ვეთქვამს, რომ არის თემები, რომელიც გამოყენება არ შეიძლება პოლიტიკური ასპექტით. რომელი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს. როდესაც ქვეყნის ინტერესებია პირველი, მთავარი, არ უნდა გეხაროდეს ის, რომ ვიღაცამ დააყენოს საკითხი, რომ დახმარება მოეხსნას საქართველოს. არ უნდა გეხაროდეს და მითუმეტეს არ უნდა იხწოდე იმისათვის, რომ ზოგიერთ კონგრესმენს ესეთი სურვილი გაუჩნდეს. ამას ყველაფერს ხაზი გადაუსვა იმ განცხადებამ, რაც ადამ კინზინგერმა გააკეთა. ფაქტია, რომ ყველა კითხვას გაეცა საბოლოო პასუხი, რომ ამ ინიციატივაში სანქციებზე საუბარი ნამდვილად არ არის და უფრო მეტიც, კონგრესში არც არასდროს ყოფილა საქართველოს მიმართ სანქციებზე საუბარი, როგორც ამის წარმოჩენა სურს კრიმინალურ ოპოზიციას. ეს არის ის შეფასებები, რომელიც ადამ კინზინგერის ექსკლუზიური ინტერვიუს მოჰყვა. ამერიკელმა კონგრესმენმა ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა ქრონიკას, რა დროსაც მან პირდაპირ თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოსთვის სანქციების საკითხი არასოდეს განხილულა. ეს იყო სოფო ბერიძე, მადლობა სოფო. ამერიკის წარმომადგენელთა პალატამ 2021 წლის ამერიკის ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციის კანონ პროექტი დაამტკიცა. დოკუმენტი საქართველოსთან მიმართებაში, კერძოდ ქვეყნის ეროვნული ინტერესებისა და უსაფრთხოების საკითხებზე მნიშვნელოვან შინაარსს შეიცავს. საგარეო უწყებაში აცხადებენ, რომ დოკუმენტი კიდევ ერთხელ ადასტურებს შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის განმტკიცებისადმი ერთგულებას. ამ უაღრესად მნიშვნელოვან კანონ პროექტში ცალკე ქვეთავი აქვს დათმობილი საქართველოს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ამერიკასა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის შეუქცევადობას. მით უფრო, რომ ამ კანონ პროექტში კიდევ ერთხელ არის დადასტურებული საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა, ასევე არის დადასტურებული არაღიარების პოლიტიკა. მნიშვნელოვანი ხაზგასმაა გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის აგრესიის შეკავების და შეჩერების თვალსაზრისით უნდა გაიზარდოს საქართველოს მდგრადობა თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულებით.
უკვე 11 დღეა ზაზაგა ხელაძე საოკუპაციო ძალების ტყვეობაშია საქართველოს მოქალაქეს ეგრეთ წოდებულ საზღვარს უკანონო გადაკვეთაზე სამხედრო მუსამსახურის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობას ედავებიან. ეგრეთ წოდებული სასამართლო მისაქმეზე საკარანტინო პერიოდის გასვლის შემდეგ იმსჩელებს. Ახალაზე ფეხშია დაჭრილი, თუმცა მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. უკანონოდ დაკავებულის ოჯახი ახლა 30 ივლისს და ერგნეთში გასამართ შეხვედრას ელოდება, სადაც სწორედ გატაცებულ საქართველოს მოქალაქეებზე უნდა იმსჩელონ. ინციდენტების პროვინციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გასამართი შეხვედრის მოლოდინშია მეორე გატაცებულის ხვიჩა მღებრეშვილის ოჯახიც. მეჯვრის ხევის მცხოვრები რუსმა სამხედროებმა 3 ივლისს დააკავეს. მოგვიანებით კი ინფორმაცია გაავრცელეს, რომ თითქოს მღებრეშვილი საოკუპაციო ძალების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე ღამურების დასაჭერად იმყოფებოდა ოჯახს ცხადია ვერსიის არსში. დიდი იმედი გვაქვს ამ შეხვედრისა, რომ ჩემი შვილი სასარგებლოდ მართლაც კარგი რაღაცა ამბავს გავიგებთ და მწვავედ დავაყენებთ ზაზას საკითხს და იმედია, რა ვიცი, კარგად სასიკეთოდ გადაწყდება რაღაცა და გაგვაგებინებენ და იმის დამიხედვით ეს მთავრობას გადაწყვეტს შემდეგ ნაბიჯი როგორ უნდა საქმეს გააკეთოს და გამოიყენებენ ყველა ბერკეთს, რომ ჩემი შვილი მალე დაგვიბრუნდეს. თქვენი მსაჯესო. ანუ თქვენ კომუნიკაცია თქვენ არავითა არაფერი მარტო ის ვიდეო რახეთ. ვიდეო მარტო ამურების ამბის როგორ ჯერათ. აი ბავშვებს ხარით ეგენიკე ფაგად გეცინება. ეგ არა სერიოზულია. Თბილისის მერის წინადადების საფუძველზე საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომლის მიხედვითაც პარკირების წესების დარღვევაზე არსებული ჯარიმების ოდენობა იზრდება. ცვლილებების თანახმად, ტაქსისთვის განკუთვნილ ადგილზე სხვა სატრანსპორტო საშუალების პარკირება 10 ლარის ნაცვლად 50 ლარი დაჯარიმდება. ელექტრომობილების დამუხტვისათვის განკუთვნილ ადგილზე სხვა სატრანსპორტო საშუალების პარკირებაზე ჯარიმა ამ შემთხვევაშიც 10 ლარის ნაცვლად 50 ლარი ხდება. სატრანსპორტო საშუალების გზაზე მიტოვება სამთვეზე მეტი ვადით 50 ლარით დაჯარიმდება. Ჩვენ A კატეგორიის ლიცენზირებული ტაქსის მძღოლებისთვის ქალაქში გამოყოფილი არის შესაბამისი სივრცეები, რომელიც მონიშნულია, სადაც აწერია, რომ ეს არის ტაქსებისთვის და არის შემთხვევები, რომ სხვა ავტომობილები აჩერებდნენ. ჯარიმა ამ ასეთ შემთხვევებში იყო 10 ლარი, თუმცა ამ ცვლილებების შესაბამისად ჯარიმა გახდება 50 ლარი. გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც სადაც დამუხტვის აპარატები აყენია, არის განთავსებული არა ელექტრომობილები, არამედ ჩვეულებრივი ავტომობილები, რაც სერიოზულ პრობლემას უქმნის ელექტრომობილების მფლობელებს. შესაბამისად, ჯარიმა, რომელიც იყო 10 ლარი, აქაც გახდება 50 ლარი. ასევე პარკირების ადგილებზე სხვადასხვა რაიონებში, განსაკუთრებით ცენტრალურ ქუჩებზე ჩვენ ჰქონდა შემთხვევები, სადაც ავტომობილები გაჩერებული იყო, ანუ თვეობის განმავლობაში, წლების განმავლობაში და ეწეოდნენ სამეწარმეო საქმიანობას, კომერციულ საქმიანობას. აქ ჯარიმა იყო 10 ლარი და 10 ლარის ნაცვლად ჯარიმა გახდება 100 ლარი. არის ავტომობილები, რომლებიც წლობით არის მიტოვებული და ეს სერიოზულ პრობლემას და დისკომფორტს წარმოადგენს. შესაბამისად, ადამიანებს ექნებათ შესაძლებლობა მხოლოდ 3 თვის განმავლობაში გააჩეროს ავტომობილი კონკრეტულ ადგილზე. თუ მეტი დრო იქნება, რა თქმა უნდა, ასეთი ავტომობილის მესაკუთრე დაჯარიმდება 50 ლარით. ათასობით ჯარიმის აღსრულება ვერ ხდებოდა, იმიტომ რომ ჯარიმის ადრესატი არ იბარებდა საჯარიმო ოქმს და არ წარმოეშვებოდა გადახდის ვალდებულება. შესაბამისად, ჩვენ შევიტანეთ ცვლილებები და ვიყენებთ სამართალდარღვევის ოქმის ჩაბარების იმ მოდელს, რომელსაც იყენებენ სხვა უცხებები. ეს არის, რომ თუ პირმა უარი განაცხადა ჯარიმის ოქმის ჩაბარებას, სპეციალურ ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდება და გამოქვეყნებიდან 29 დღეს ითვლება ჩაბარებულად და იქიდან 30 დღე ექნება ჯარიმის გადახდისთვის. თუ 10 დღის განმავლობაში, 10 კალენდარული დღის განმავლობაში მოხდება ჯარიმის გადახდა, ჯარიმის ოდენობა 20%-ით შემცირდება. ბოლო 24 საათში საქართველოში COVID ინფექცია 24 პაციენტს დაუდასტურდა. ეს ბოლო პერიოდის უფრო კონკრეტულად კი 2 თვის მანძილზე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ერთ კვირაში სულ COVID-19 87 პაციენტს დაუდგინდა. კორონავირუსით ინფიცირებული 24 ახალი შემთხვევიდან 7 იმპორტირებულია. 5 დაავადებულის კონტაქტია 10 გარდაბანში დაფიქსირდა. 2 ინფიცირების წყარო კი უცნობია. ამ დრომდე არ ვიცით ჯამში 9 ინფიცირების წყარო. 10 10 1720 10
63 დადასტურებული შემთხვევა, მათ შორის 9-7 გამოჯამრთელებული და 16 გარდაცვლილი. ასეთია ქვეყნის უახლესი COVID სტატისტიკა. შემსუბუქების პროცესში მოსალოდნელია, რომ შემთხვევათა რაოდენობა მიიმატოს. მაგრამ მთავარია, რომ ეს მატება იყოს კონტროლირებადი და მართვადი. დღეს ქვეყანაში ეს პროცესი არის სრულად მართვადი. ამიტომ მოსახლეობას არავითარი პანიკის საფუძველი არ აქვს. მაგრამ ხაზს უსვამ, რომ ჩვენთან მოსახლეობაში მოდუნდა ყურადღება, ჩვენთან შეიქმნა ილუზია, რომ ჩვენ დავამარცხეთ უკვე კორონავირუსი. არა ბატონო, ჩვენ არ დაგვიმარცხებია კორონა. ვირუსული პანდემიის დამარცხება მოხდება მხოლოდ ერთიანად, გლობალურად. ეს ვერ მოხდება ცალ-ცალკე ქვეყნებში. კორონავირუსზე გაფართოებული ტესტირება მიმდინარეობს გარდაბნის ორ სოფელში. დღეს პასუხს 163 ნიმუშზე ელოდებიან. ბოლო დღეღამეში კი მუნიციპალიტეტის მასშტაბით ინფიცირების 10 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სულ კორონავირუსით გარდაბანში 23 ადამიანი დაინფიცირებულია. არსებული ვითარებიდან გამომდინარე, რა ზომები გატარდება გარდაბანში, დღის ბოლოს გაირკვევა. გადაწყვეტილებას საკოორდინაციო საბჭო მიიღებს. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით დაელოდებიან ეპიდემიოლოგების პასუხებს და ზომებზე უკვე რისკების მიხედვით. გუში ნაღებული იქნა სოფელში 350 ბიოლოგიური ნიმუში. საანალიზოდ დარჩენილია დაახლოებით 70 დანარჩენი ყველა გაკეთებულია უკვე ლუგარის მიერ, ჩატარებულია კვლევა და დაგვემატა 3 ახალი შემთხვევა. საკმაოდ მოზრდილი სოფელია, დაახლოებით 5000 ცოტა მეტი კიდეც მოსახლეა ჩვენი ინფორმაციით. Да, საჭიროა, ანუ მოკლე დროში მაქსიმალურად დიდი რაოდენობის მოსახლეობის დატესტვა. 500-ზე მეტი კვლევა ყარაჯალალში ჩატარებული, ეხლაც მიმდინარეობს მიზნობრივი კვლევები, ისევე როგორც ახტაკლიაში, თუმცა ის რომ მასიურად გამოდიოდეს და სწორად იგებდეს მოსახლეობა, ამის დეფიციტი არის ამ წუთამდე, არის პრობლემები თანამშრომლობის. ჩვენ ყოველწუთიერად ვცდილობთ, რომ იქნებ როგორღაც გადავტეხოთ ეს გაუგებრობა. დღეს დამატებით ვიზრუნეთ იმაზე, რომ გამსვლელი სოფლებიდან მოსახლეობა თერმოსკრინინგით გაკონტროლდეს, ტემპერატურული მონიტორინგი მიმდინარეობს. გარდაბნის მოსახლეობას კიდევ მინდა მიმართოთ ხოვნი და ითანამშრომლონ ჩვენს ეპიდემიოლოგებთან, რომლებიც ამ მომენტისათვის იმყოფებიან გარდაბანში და ატარებენ აქტიურ თერმოსკრინინგს და ასევე მიზნობრივ ტესტირებას, ვინაიდან ეს ყველაფერი უზრუნველყოფს იმ დაცულობას, რომ მთავრობას არ დასჭირდეს კიდევ ერთხელ მიმართოს უკიდურეს ზომებს, ვინაიდან მოსახლეობის აქტიური ჩართულობა განაპირობებს ჩვენი COVID ინფექციასთან ბრძოლის ყველაზე მნიშვნელოვან და არ იარაღს, რომელიც უზრუნველყოს ჩვენს წარმატებას ამ ვირუსთან ბრძოლაში. მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატურისა და აღჭურვილობის შესაძენად იაპონიის მთავრობა საქართველოს დაახლოებით 2 მილიონ 800 000 ამერიკულ დოლარს გამოუყოფს. დღეს საქართველოსა და იაპონიის მთავრობებს შორის არასაპროექტო გრანტის ფარგლებში შეთანხმება გაფორმდა. შესაბამის ნოტებსა და თანდართულ დოკუმენტაციას ხელი ფინანსთა მინისტრმა და საქართველოს იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა მოაწერეს. არასაპროექტო გრანტი გამოყენებული იქნება ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს საჭიროებისათვის, კერძოდ სხვადასხვა ტიპის მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატურისა და აღჭურვილობის შესაძენად. იაპონიის მთავრობამ საქართველოს გამოუყო 2.8 მილიონი დოლარის გრანტი, რომელიც მოხმარდება სამედიცინო აღჭურვილობის სფეროში აღჭურვილობის შეძენას. ეს გრანტის გადაეცემა ჯანდაცვის სამინისტროს. იაპონია წლების განმავლობაში ეხმარება საქართველოს, უკვე მერვე ესე ვთქვათ საგრანტო დახმარებაა. ჯამში უკვე 40 მილიონ დოლარამდე გრანტის სახით, მარტო გრანტის სახით დახმარება გაუწია იაპონიის მთავრობამ საქართველოს მთავრობას. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორობა. შედგა შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ იაპონიის მთავრობა საქართველოს დახმარებას გაუწევს მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობის მოწოდების კუთხით, რაც სრულად მოხმარდება COVID-19 პროგრამაში ჩართული კლინიკების და საგანგებო მდგომარეობის და სასწრაფო გადაუდებელი დახმარების სამსახურის შესაძლებლობების გაძლიერებას, რაც კიდევ უფრო მეტად მყარს გახდის ჩვენ პასუხს COVID-19 მიმართ და შექმნის გარანტიებს იმისთვის, რომ სამედიცინო მსახურების ხარისხი იყოს
მოხდას მაღალი იმ პაციენტებისთვის, ვისაც ეს დაჭირდებათ COVID-19 პანდემიის მთელი პერიოდის განმავლობაში. ჩვენ ვიღილეთ საქართველოს შთამბეჭდავი წარმატება პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. მინდა მიულოცო საქართველოს მთავრობას და ქართველ ხალხს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს წარმატება უბიძგებს საქართველოს შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი დაავადების კონტროლის მხრივ საერთაშორისო არენაზე. იაპონიის დახმარება ამჯერად არ წარმოადგენს მხოლოდ დროებით ზომებს, არამედ ჩვენ მიზნად ვისახავთ საქართველოს სოციო-ეკონომიკური სტაბილურობისა და მედეგობის განვითარებას. პარტია თავისუფალი საქართველოს რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობს. პარტიის ლიდერი კახა კუკავა დღეს ქარელში ჩავიდა და მოსახლეობას შეხვდა. პარტიის გეგმებთან ერთად მხარდამჭერებს მან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გააცნო. ხაშურსა და ქარელში გამარჯვებისათვის სურამის მკვიდრი პოეტი ხათუნა გელაშვილი იბრძოლებს. კუკავამ შეკრებილებს მისი მხარდაჭერისაკენ მოუწოდა. თავად კანდიდატი კი მოსახლეობას დაპირდა, რომ არ გასცემს ცრუდაპირებებს და იბრძოლებს სამართლიანი გამარჯვებისათვის. ჩვენ წარმოგვიდგენთ შიდა ქართლში დღეს შიდა ქართლის მაჟორიტარ კანდიდატად ქალბატონი ხათუნა გელაშვილი. ეს არის ახალგაზრდა პოეტი, განათლებული, წესიერი ადამიანი, მაგრამ უფულო. და ამას ჩვენ უპირისპირებთ იმ კანდიდატებს, რომლებიც წარადგინეს სხვა პარტიებმა, ბიზნესმენები, მეწარმეები. ჩვენ გვინდა დავანგრიოთ ეს სტერეოტიპი. ჩვენ მოუწოდებთ ხაშურს, ქარელს და მთელ დანარჩენ საქართველოს, რომ ხალი დაუჭიროთ პატიოსან კანდიდატებს. ეს არჩევნები უნდა გახდეს წერტილი ჩვენი დაღმასვლის აღმასვლისკენ. ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემომიერთდა და ვეცდები, რომ ბოლომდე ვიბრძოლოთ და სამართლიანად მოვიგოთ ეს არჩევნები. ოზურგეთის რაიონის დაბალაითურში პენიტენციური დაწესებულების მშენებლობა განახლდა. იგეგმება დიდი ზომის ნახევრად ღია დაწესებულების მცირე ზომის შერეული რისკის პენიტენციური დაწესებულებით ჩანაცვლება. მოცემული მიდგომა წამებისა და რა ადამიანური ან ღირსების შემლახავი მოპრობისა თუ დასჯის საწინააღმდეგო ევროპული კომიტეტის რეკომენდაციებს შეესაბამება. ლაითურის დაწესებულება 700 მსჯავრდებულზე იქნება გათვლილი. ეს იქნება 700 მსჯავრდებულზე გათვლილი საერთაშორისო სტანდარტების, ეფექტიანად სამართავი და მსჯავრდებულთა რესოციალიზაცია რეაბილიტაციის ინტერესზე მორგებული პენიტენციური დაწესებულება. ლაითურის პროექტი წარმოადგენს პენიტენციური და დანაშაულის პრევენციის სისტემების განვითარების სტრატეგიისა და 19-20 წლების სამოქმედო გეგმის ნაწილს, რომელიც ევროკავშირის შესაბამის პროექტთან თანამშრომლობის შედეგად შემუშავდა და 2019 წლის 22 თებერვალს საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანებით დამტკიცდა. სტრატეგიის დოკუმენტის თანახმად დაგეგმილია დიდი ზომის ნახევრად ღია დაწესებულებების, ეგრეთ წოდებული ზონების, მცირე ზომის შერეული რისკის პენიტენციური დაწესებულებებით ჩანაცვლება. პარლამენტში დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის სამეთვალყურეო საბჭოს სხდომა მიმდინარეობს. შეხვედრა საბჭოს წევრები ნათია თურნავა, ივანე მაჭავარიანი, ლევან დავითაშვილი, ირაკლი კობზანაძე და დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი დავით ონოფრიშვილი ესწრებიან. დავით ონოფრიშვილი საბჭოს წევრებს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის მიერ განხორციელებულ საქმებსა და სამომავლო გეგმებს გააცნობს. ჩვენ ხონდა დაზღვევის ზედამხედველობის სამეთვალყურეო საბჭოს თორმა, სადაც განვიხილეთ 2019 წლის შედეგები. შედეგები პოზიტიურია დაზღვევისათვის, თუმცა ფიქრობთ, რომ ამ შედეგებს უნდა სიფრთხილით შეხედვა, გამომდინარე იქიდან, რომ წლის ბოლომდე ფიქრობთ, რომ რეზულტატები შეიცვლება არსებული პანდემიიდან და ქვეყანაში ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე. ასევე განვიხილეთ პერსპექტივები, რა შეიძლება ჰქონდეს სადაზღვევო სექტორს, მათ შორის სადაზღვევო სექტორის ზედამხედველობის კუთხით, ახალი ნორმატივების, კაპიტალიზრდასთან და სხვადასხვა მიმართულებით, პრუდენციალური ნორმების ჩამოყალიბების მიმართულებით. და ბოლოს გვერდება დღის ქრონიკის სტუდია და გადაცემის წამყვანი გურამ ნიკოლაშვილი, რომელიც გადაცემის დღევანდელ ანონს წარმოგიდგენთ. გურამ, საღამოშვიდობისა. მოგესალმებით, ნინო. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ პანდემიის მომატებულ საფრთხეზე, ვისაუბრებთ განათლების საერთაშორისო ცენტრის საქმიანობაზე. ჩვენი სტუმრები იქნებიან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია და ცენტრის დირექტორი ნინო წელიძე. მანამდე კი შესავალში ცხადია გამოვეხმაურებით დღის აქტუალურ საკითხებს, რომელიც დღის განმავლობაში დაგროვდა.
დიდი მადლობა გურამ, საინტერესო ეთერს გისურვებთ. ქრონიკა ხუთ საათზე კი ამით არის დასრულებული. დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუზში, მე 4 შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.